ჩემას გავაქცელებთ ხოლმე ინტერაქტიული დიალოგი. დღეს ჩვენი სტუმარია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, მედიცინის აკადემიური დოქტორი თენგიზ ვერულავა. ის ისაუბრებს თემაზე საყოველთაო ჯანდაცვის ტვირთის სახელმწიფოსთვის. ჩვენ სტუმარს რადიო თავისუფლების თბილისის სტუდიაში მასპინძლობს ია ანთაძე. ია ბატონო, თენგიზ, მოგესალმებით და 10 წუთს გითმობთ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს სმენელებს. ბატონ თენგიზ, რთული თემა გვაქვს 10 წუთისთვის, მაგრამ უნდა ვცადოთ, რომ თავი სათქმელი უთხრათ ჩვენს სმენელებს. პირველ რიგში მაინტერესებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დადებითი და უარყოფითი მხარები რა არის. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ პროგრამას? მოგესალმებით, მივესალმები სმენელს. უმთავრესი დადებითი მომენტი, რაც საყოველთაო ჯანდაცვამ მისცა საქართველოს მოსახლეობას, ეს გახლავთ თავისუფალი არჩევანის უფლება. ბენეფიციარებს, ანუ ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა, რომ აირჩიონ ის სამედიცინო დაწესებულება, რომლებიც მათ სურთ, აირჩიონ ის ექიმი, რაც მათ სურთ, და ეს არის უმთავრესი მიღწევა აი ამ ახალი რეფორმის. ბოდიშვიხტი, ვიკითხავ, აბსოლუტურად ყველა დაწესებულებას და ნებისმიერ ექიმს ეხება, ანუ სრულებით არ არსებობს შეზღუდვა? გარკვეულ კონტრაქტის პირობებში სამინისტროს დადებული აქვს კონტრაქტები სამედიცინო დაწესებულებებთან, ეს არის ლიცენზირებული დაწესებულებები, და ამის საშუალებით მათ შეუძლიათ აირჩიონ სამედიცინო დაწესებულებებს. ერთსაც მინდა დავამატებ, თუ მათ არ მოეწონებათ დაუშვათ არჩეული სამედიცინო დაწესებულება, ან ექიმი არ მოეწონებათ, მათ ორ თვეში უფლება აქვთ, რომ აირჩიონ მათთვის სასურველი პროვაიდერი სამედიცინო დაწესებულება, ასევე ექიმი. ეს გახლავთ უმთავრეს, ეს არ იყო მანამდე იყო ის, რომ ყველა ჩაკეტილი წრე იყო, როგორც დაფინანსებლის მხრივ, ანუ დაზღვეული ვერჩევდა სადაცღო კომპანიას. რეგიონების მიხედვით იყო, რეგიონების და რაიონული მონოპოლური სისტემა იყო დაზღვევის, სადაც არ ქონდათ უფლება, ეს სახელმწიფო გაანაწილა მთელი რეგიონები და რაიონები სადაცღო კომპანიების მიხედვით, და ასევე კიდევ უფრო უარესი, უფრო მეცაც ვიტყვი, რომ მათ არ ქონდათ ასევე სამედიცინო დაწესებულების არჩევის უფლება, ექიმის არჩევის უფლება. იმიტომ რომ სადაზღვო კომპანია ეუბნებოდა, მხოლოდ ურჩევდა მხოლოდ იმ პროვაიდერს, მხოლოდ იმ მიმწოდებელს, რომელსაც მას ჰქონდა გაფორმებული კონტრაქტი. და ეს კი იყო, რომ სამი წლის განმავლობაში მათ არ შეეძლოთ რომ გადაერჩიათ, დიდი პერიოდი გახლავთ, საერთოდ სადაც უფლება არ აქვს დაზღვევას აირჩიოს პროვაიდერი. ეს გახლავთ უმთავრესი საერთოდ თავისუფალი არჩევანი. ამაზე არის აგებული შემდგომ ხარისხიც და ასე შემდეგ. და თუ ეს არ აქვს თავისუფალი არჩევანი, იქ ცხადია ლაპარაკიც გეზედმეტია, როგორც მომსახურების ხარისხზე, ასევე კმაყოფილებაზე მოსახლეობის მხრიდან. და მე ვფიქრობ, რომ ის, რაც ახლა გამოქვეყნდა და უშუალოდ კმაყოფილებაზე კვლევა, ეს USAID-ის კვლევა იყო და მსოფლიო ბანკის ექსპერტების, და იქ კვლევაში კმაყოფილების მაღალი პროცენტი, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამით იყო გამოწვეული, რომ მათ მიეცათ თავისუფალი არჩევანის უფლება. მათ შეუძლიათ, ანუ დავაზუსტოთ, რომ იმ ადამიანებმა, ვინც ისარგებლეს საყოველთაო დაზღვევის პროგრამით, ძირითადად გამოხატეს კმაყოფილება ამ პროგრამით. ესე იგი, იყო საუბარი იმაზე, რომ 90% ცილდებოდა იმათი რიცხვი, კმაყოფილი ადამიანების რიცხვი, ვინც ისარგებლა სტაციონარით და ამბულატორით მოსარგებლების 80% ცილდებოდა. ცხადია, იქ ისიც იყო, რომ 2,800,000 ადამიანი, რომელიც ძინა დაუზღვეველი გახდა, და ხა მიიღო ეს დაზღვევის უფლება, და ალბათ ეს ამანაც მოუმატა კმაყოფილებას. მაგრამ ხა მინუსებზეც ვისაუბრეთ. მინუსი ის გახლავთ, რომ ეს არ არის უახლესი გზა, რასაც ჯანდაცვის სისტემა დღევანდელ მსოფლიოში ადგას. მე მრავალჯერ მილაპარაკე ამაზე და ისევ გამიმეორებ, რომ ამ სისტემის მინუსი ეს არის უნიტარულობა, ანუ სადაც იქნება მხოლოდ ერთი სახელმწიფო დაზღვევის კომპანია, აგრე სექტემბრიდან უკვე მთლიანად გადადის მთელი მოსახლეობა ერთი დაფინანსებლის, ანუ ერთი გადამხდელი სისტემა ქვია მას. ეს უკვე განაპირობებს ხარჯების ზრდას. დღეს თანამედროვე
მსოფლიოში ფიქრობენ არა მარტო ხარისხზე, ანუ მომსახურების ხარისხის ამაღლებაზე და კმაყოფილებაზე, არამედ ფიქრობენ ხარჯების შეკავებაზეც. იმიტომ რომ ჯანდაცვის ხარჯები ეს არის კატასტროფული ხარჯებთან კავშირში, იმიტომ რომ ყოველწლიურად იზრდება თვითონ მომსახურების სახეების სერვისები, ახალი ტექნოლოგიები შემოდის, ეს თავისთავად განაპირობებს ჯანდაცვის ხარჯების ზრდას. და კიდე ციფრებში რომ გადავიყვანოთ, თავშე დიდი ციფრებით რომ ვიმჯოთ, ჩვენ ვიცით რომ დღეს საქართველოში იხარჯება 2 მილიარდი ლარი. ამ დროს საქართველოსში სახელმწიფოს გამოყოფილი აქვს 630 მილიონი ლარი. მაშინ დანარჩენი თანხები ეს როგორ ნაწილდება? ეს სწორედ ის ნაწილი არის, რომელსაც თვითონ ჯიბიდან იხდის მოსახლეობა და აქ არა მარტო დავშოთ საშუალო ფენამ შეიძლება გადაიხადოს, არამედ აქ შედის უმწო პროგრამაში მონაწილეებიც. ჩვენ ვიცით რომ იგივე სახელმწიფო პროგრამაში აი ყველაზე უფრო ღარიბ ფენასაც უწევს გადახდა იგივე მედიკამენტებზე, იგივე დაუშვათ მაღალ ტექნოლოგიურ კვლევებზე, იგივე ტომოგრაფია და ასე შემდეგ, რომლებიც არის კატასტროფული ხარჯებთან დაკავშირებული. ჩვენ ასეთი კვლევაც გვაქვს, სადაც ნათქვამია, რომ მთლიან ჯანდაცვის ხარჯებში, ანუ 2 მილიარდ ლარში, დაახლოებით 40-50% ეს გახლავთ, 30-40% გახლავთ მედიკამენტებზე დანახარჯები. ანუ ამ დროს სახელმწიფოს ამ მედიკამენტებზე დაუშვათ აქვს მხოლოდ რაღაც მიზერული თანხა გამოყოფილი სახელმწიფო პროგრამები, რომელიც არ აკმაყოფილებს. ანუ ამხრივ ვერ ეხმარება. ვერ ეხმარება. მე ვლაპარაკობ უპირველესად ღარიფენებზე. ვერ ეხმარება ღარიფენებს და ჩემი მიდგომით, ხომ ეს საყოველთაო ჯანდაცვა კიდევ უფრო გაზრდის ჯანდაცვის დანახარჯებს და ამ დროს ჩვენ არ გვექნება საშუალება, რომ დაეხმაროთ იგივე ღარიბებს და ისინი უფრო საჭიროებენ დახმარებას. რამეს ვიტყვიდავა ზუსტად, ესე იგი კონკურენტული გარემოს პრობლემა არის დღეს იმის გამო, რომ ეს საყოველთაო ჯანდაცვა ერთი განათლების სისტემით არსებობს. შესაძლებელია ამ გარემოს შეცვლა, შესაძლებელია თვითონ ამ სისტემის შიგნით კონკურენცია იყოს. როგორ არის შესაძლებელი? შესაძლებელია რომ გაკეთდეს, თუნდაც იგივე ევროპის ქვეყნებმა ეს გზა, რასაც ახლა ადგანან, ეს გაიარეს, იგივე სამშობლო რასაც არის, ხო, დაზღვევის სამშობლო გერმანია უარყვეს ეს ლენდური, ანუ იქ ერთი განათლების სისტემა იყო, აგრეთვე სხვა ევროპულმა ქვეყნებმა და ნიდერლანდები, გერმანიაში, შვეიცარიაში, იგივე ისრაელში, სხვა ქვეყნებში შემოიღეს კონკურენტული დაზღვევა. და ეს კონკურენტული დაზღვევა შემოიღეს არა მხოლოდ იმიტომ, რომ ხარისხი გაეწიათ, არამედ შეეკავებინათ ჯანდაცვის ხარჯები, იმიტომ რომ შემცირებინათ ჯანდაცვის ხარჯები, იმიტომ რომ არაფერი წამალი არ არსებობს ჯანდაცვის ხარჯების, საერთოდ ხარჯების შესამცირებლად, როგორც კონკურენტული გარემო, კონკურენტული სისტემა სადაზღვო კომპანიებს შორის, სადაც ისინი ერთმანეთს ეჯიბრებიან როგორმე დასწიონ ფასი, რომ მაშინაც კი, როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტია ფინანსებს, მაშინაც კი მე ვლაპარაკობ, რომ აი ევროპის ქვეყნებში, სადაც არის სოციალური დაზღვევის სისტემა, იქ მრავალი კომპანიები მონაწილეობენ და ერთმანეთში კონკურენციაში არიან და კვლევებიც დაიდო, რომ ამას შედარებით უკვე შეაკავა გარკვეული ჯანდაცვის ხარჯების ზრდა. ეს არის უმთავრესი და ეს მოუწევს სწორედ საქართველოს, აი მომავალშიც და დღესაც უკვე დგას, რომ ის ვერ გაწუდება ამ საყოველთაო ჯანდაცვას აი არაკონკურენტულ გარემოში, სადაც არის მხოლოდ უნიტარული სისტემა, ერთი განახლებული სისტემა. და დღესაც დგას ეს, იმიტომ რომ 2 მილიარდი არის წლიური ხარჯი ჯანდაცვაზე და ამ დროს გამოყოფილი 630 მილიონი ლარი. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე უფრო მთავარი ამ შემთხვევაში გამოსავალი იქნებოდა, როდესაც მიგვეცათ ეს თანხა იმათვის, ვინც ყველაზე მეტად საჭიროებს სამომსახურება. არა მომსახურება, არამედ თანხა ამ ხულს. არა, ეს თანხა გამოყოფილიყო იმ კონტინგენტზე, მოსახლეობის იმ ჯგუფებზე, რომლებიც ყველაზე მეტად საჭიროებენ. ანუ საყოველთაო არ ყოფილიყო, ამას გულისხმობთ. ყოველ შემთხვევაში დაბალშემოსავლიანი ქვეყნისათვის და მითუმეტეს ციფრებიც გვიჩვენებს ამას, რომ 2 მილიარდი და 630 მილიონი, ხო, ჩვენ ვერ გამოყოთ ამ თანხებს, საქართველოს არ აქვს იმ შესაძლებლობა. თავად მათემატიკა გვიჩვენებს, რომ ამის შესაძლებლობა, რომ საყოველთაო იყოს საქართველოში, შეუძლებელია. მითუმეტეს, როცა წავს ამდენი ღარიბი მოსახლეობა და არა მარტო ღარიბებზე ვიტყოდი. ჯანდაცვის უმთავრესი ფუნქცია ეს გახლავთ კატასტროფული ხარჯებისგან მოსახლეობის დაცვა. აქ არ არის მხოლოდ ღარიბებზე ლაპარაკი, არამედ მთლიან მოსახლეობაზე. ძალიან ძვირადღირებული ოპერაციები არსებობს. კატასტროფული ხარჯი, როდესაც 10000 ლარია, 15000 ლარი უჯდებათ მოსახლეობას, აი ამის გამო და დაიცვას
კატასტროფული ხარჯი და არა დაუშვათ იქ ათფარიანი კონსულტაციები პოლიკლინიკური ამბულატორიული ექიმებთან და ასე შემდეგ. მთავრესი არის ეს კატასტროფული ხარჯებისაგან მოსახლეობის დაცვა. და ვიტყოდი კიდევ რომ უნიტარული სისტემის შეცვლა ეს უნდა იყოს აუცილებლად კონკურენტული გარემო, იქ სადაც ერთი მხრივ არის თავისუფალი არჩევანი, მაგრამ ასევე უნდა იყოს კონკურენტული გარემო კომპანიებს შორის. ბევრი დრო აღარ გრჩება და ერთი შეკითხვა არის მნიშვნელოვანი. საერთოდ თუ გაუძლებს საქართველოს ბიუჯეტი თუნდაც აი იმ ტვირთს რაც ახლა არსებობს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის სახით, ვიცი რომ შეშანდელი ბიუჯეტი გარღვევით შესრულდა, ხო, ანუ გაიღო ბიუჯეტი 2013 წლის და თქვენ როგორ ფიქრობთ, აწევს ამ ტვირთს სახელმწიფო? ცხადია ვერ შეძლებს. ცხადი თვითონ ამასაც კი რაც ახლა არის. ცხადია ვერ შეძლებს. ახლა ამ პროგრამით არ არის შეტანილი მედიკამენტების ხარჯები, რაც უმთავრესი ხარჯები არის ჩვენ და საქართველოს ჯანდაცვის სისტემის, მაგრამ ის სერვისებიც კი რომელიც შეტანილი არის და ეს საყოველთაო მოცვით ამას ეს ბიუჯეტი რაც გამოყოფილია 130 მილიონი ლარი ხადია ვერ შეძლებს. და ამიტომაც არის რომ აქცენტი გაკეთებული იყო უფრო მეტად იმაზე კონკურენტულ გარემოზე. ან თქვენ ფიქრობთ რომ ეს არის ძალიან კონკურენტული გარემო შეამცირებს ხარჯებს? ეს არის უმთავრესი მიზანი რომ ხარჯები შეკავება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, მთავარი მესიჯი მე მგონი გასაგებია ყველასთვის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა პრახიდანაც. ეთერში იყო ინტერაქტიული დიალოგი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, მედიცინის აკადემიური დოქტორი თენგიზ ვერულავა იყო რადიო თავის უფლების სტუმარი. მას რადიო თავისუფლების თბილისის სტუდიაში უმასპინძლა ია ანთაძემ. თქვენ უსმენთ რადიო თავისუფლების საღამოს ერთ საათიან საინფორმაციო პროგრამას.